ჩვენ წეგარს საუბრობდით უფლის სიტყვებზე და იმ სიტყვებზე რომ იმ ცოდნაზე რომელიც ჩვენ სიტყვებით მოგვეცა და მე ისააკასური სიტყვები მახსენდება რომელიც ამბობს რომ სიტყვა როგორც ასეთი ეს არის ამასოფლის იარაღი ხოლო დუმილი მარადისობის საიდუმლოება არისო პავლე მოციქული იმიტომ ამბობს რომ ადამიანური სიტყვა შეუძლებელია ვერ გამოთქვავს ვერ იაზრებს ვერ განიცდის აბა დუმილი როგორ ხა გამოვიყენო დუმილი ჯერ დუმილი უნდა ისწავლო დუმილი არც ისე იოლი სასწავლია ჩვენ დუმილს თუ არ ვისწავლით ვერ ვისწავლით ლოცვას ღმერთთან საუბარს იმიტომ რომ ღმერთთან საუბარი ლოცვა და ლოცვა არ არის ის ასაც ფონეტიკურად ამბობ არმეთ ლოცვა არის ის რასაც ფონეტიკურად რო ამბობ იქ მე რას განიცდი მდუმარებაში თუ შენ ლოცვისას თქმის მე იქ არ განიცდი მდუმარებაში ის ლოცვა ლოცვა არ არის იმიტომ რომ ის ლოცვა რაღაცას ბადებს რომელიც უკვე სიტყვით აღარ გამოითქმება და წმინდა მამები რომ განიცდიდნენ მე იმის მატერიალიზაციას ლოცვაში სიტყვაში ახდენდნენ მაგრამ სიტყვა არასოდეს არ იყო იმის დამტევი რასაც წმინდა მამა განიცდიდა მაგრამ მეორეს ხრივ რა გარკვეულ ენერგიას ეს სიტყვა იმ შინაგანი მდგომარეობის რასაც ღმერთთან ყოფობა ქვია ეს სიტყვა ატარებს ხოლო თუ შენ წაიკითხავ ამ სიტყვას გაიაზრებ და მე დუმილით დაელოდები მაშინ შეიძლება ის განცდა შენშიც გაცოცხლდეს ან უფალმა გაჩუქოს იმის გამო რომ შენ ამას ცდილობ მე ვერ ვითმენ რომ ეს ანალოგია არ მოვიყვანო შეიძლება ვიღაცისთვის შეიძლება არ იყოს მოსაწონი ანალოგია მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მე მინდა შევადა რომ ლოცვა ლოცვის სიტყვები და მლოცველი მუსიკოსს რომელიც თქვათ ინსტრუმენტზე თქვათ პიანინოზე უკრავს თქვათ ერთ და იგივე ნაწარმოები ერთ და იგივე ნაწარმოები თქვათ ორი შემსრულებელი რომელიც ერთ და იგივე ნაწარმოებს უკრავს თუთა ნაწარმოები სხვადასხვა ბეთჰოვენს ვერ მოთხო, ვისაც ბეთჰოვენი უყვარს, შეიძლება მოცარტი არ მოეწონოს და ვისაც მოცარტი უყვარს, ბეთჰოვენი არ მოეწონება. მაგრამ მე გულისხმობ, ანუ ესეც ხასიათებზია დამოკიდებული, მაგრამ მეორე სხვა, აი ორი ერთნაირი ნაწარმოები. ორივე მაღალი დონის შემსრულებელი და პიანისტი. დაждდება ერთი და ყველაფერს სწორედ გააკეთებს, რასაც კლასიკური მუსიკა როგორც გვასწავლის და ჯდომა, ხელები, მდგომარეობა, რითმი, რომელიც ნოტებშია, ყველაფერი იდეალურად არის აწყობილი. ძალიან ხშირად ჩვენ თუ ამას მივახციეთ ლოცვაში რომ თითოეული თქვათ კლავიში თითოე სიტყვა ლოცვისა ჩვენ თუ ამას მივახციეთ უკვე რაღაცას თუ რაღაცისთვის მიგვიღწევია ხშირად სამწუხაროდ მონასტრებში ესეც არ არის მონასტრებში თითოეული კლავიშიც არ მესმის ხოლმე ხანდახან მე ისე ჩქარამიერეკებიან ხოლმე და ზოგიერთ ეკლესიებში მაგრამ თქვათ ყველაფერი მესმის და ყველაფერი გასაგები მაგრამ ეს არ არის საკმარისი ეს კარგი შემსრულებელია და კარგად უკრავს. და ამ დროს ინსტრუმენტა შეიძლება დაждდეს მეორე პიანისტი. და ხდება საოცრება. ეს ადამიანი თითოეულ ნოტას და თითოეულ კლავის ეფერება. თითოეულ კლავის ელაპარაკება. და თავის სულის ენერგიას გადასცემს. ანუ იმ სქემას კი არ მიყვება უბრალოდ რაც ნოტებში წერია, არამედ იმ სქემას აცოცხლებს, იმიტომ რომ თავის გულის კარნახით ეხება კლავიშს. მისი რითმი ისეთია, რომ ადამიანის გული, რომელიც იმ მელოდიას ეძებს, ყვება. იმიტომ რომ გულიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ცოცხალია. ლოცვაშიც ესე უნდა იყოს. არ შეიძლება არ შეიძლება მექანიკური გახადო ეს პროცესი, რაც უნდა ლამაზად იყოს ეს ყველაფერი წარმორთქმული, თორე ესეც არ ხდება ხოლმე კიდე. რაც უნდა კარგად იყოს, იმიტომ რომ თითოეული სიტყვა ჩათვალე რომ ინსტრუმენტის კლავიშია, რომელსაც ფაქიზად უნდა შეეხო შენი სული. და იგზნო ის ენერგია, რომელიც მასში დაგუბებული. უნდა თითოეული სიტყვა სიყვარულით მიიღო და სიყვარული ჩააქსო და სიყვარულით უნდა აღივსო მისგან. ცოცხალი უნდა იყოს ეს ყოველი. თუ ეს ცოცხალი არ იქნება, მკვდარი სქემები იქნება და არაფერი შედეგი არ ექნება ამას. ამას ინა თქონდა შემთხვევა, სადღაც ვიყავი ერთ-ერთ ასევე ტაძარში. იქ ყველაფერი მესმოდა, რასაც კითხულობდე. მაგრამ არანაირი აქცენტი არ კეთდებოდა არსად. ეს იყო ჩართული მანქანა.
მონოზონი კითხულობდა სხვათა შორის ჩართული მანქანაი სადაც არ არსებობს არანაირი ადამიანური გულისმიერი აქცია მე ვლაპარაკობ ემოციებზე ემოციები პირველმა პიანისტმა შეიძლება ესეთი ემოციები დაღვაროს და სულ თავი იქნიოს და აღარ ამის ინსტრუმენტი დაამტრიოს ემოციები არა ემოციები არამედ გული გრძნობა ნამდვილი ჯანსაღი გრძნობა რომელიც ემოციაში კი არ ვლინდება არამედ სიყვარულში ვლინდება რაღაც სხვანაირში ესე იგი ვიცილობ რომ აუყვე ახლა მე და ვედავითნეს უსმენ და აუყვე და ჩემმა გულმა რაღაც თავისი ადგილი ნახოს კი რაღაც გული გამიჩერდა კაცო იმდენად ესე იგი უაქცენტო და ურითმო და რაღაცა და მე გავანებე თავი და იესოს ლოცვა დავიწყე ადამიანობას ნუკარგავთ ლოცვაში გულს ნუკარგავთ ლოცვაში ნუ ხვდებით მექანიკური არსებები არამედ გული ჩავდოთ და როგორც ზახან გითხარით პიანისტი რომელიც გააცოცხლებს თითოეულ კლავიშს და გულს ჩადებს თითოეულში ჩადებს გულს არ გამოტოვებს ყალბი ბგერა არ იქნება აი ასევე არ უნდა იყოს ჩვენი სიტყვებიდან როცა ვოცხლობთ ყალბი სიტყვა ისე გასული სიტყვა რო ვერ გავიგერ რა მოხდა არა თითოეული და ჩემი გახდეს ძნელია ძნელი კი არ არის ძმებოდადებო. გენია ჭირდება ამას, როგორც კარგ პიანისტობას გენიალურობა ჭირდება. მაგრამ ეს გენია, აქაური გენია, იმ გენიასაგან განსხვავებით ყველას მოგეცათ. ყველას მოგვეცა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ცხონებისთვის ავარ დაბადებული. თუ მუსიკალური ნიჭი ყველას არ მიგვეცა, ეს ყველას მოგვეცა. ვერავინ ვერ იტყვის, რომ მე არ მომეცაო მადლი ღმერთთან ურთიერთობის არა, ტყუილია ეს. ყველას მოგვეცა. ერთადერთი მიზეზი რის გამოც ეს ჩვენში არ ხდება. არის ის რომ ჩვენ გულარხეინად ან არასწორად ან ორივე ერთად აი ესე ცუდად უყურებთ სულიერ ცხოვრებას ღვთისმსახურებას ლოცვას და იმ ყოველგვარ საკრალურს დღესასწაულის ჩათვლით თუნდაც დღევანდელი დღესასწაულის ჩათვლით რომელსაც ღებს ზეიმო მე მინდა რომ აქედან სიხარული წახვიდეთ განა არ მინდა მოდი დღეს წავიდეთ სიხარულით კი ბატონო მაგრამ ეს პრობლემები არ დავივიწყოთ მე ღრმა დავარ დარწმუნებული რომ თუ ჩვენ აი ამ პრობლემებს ჩაუკვირდებით და სწორნაბიჯებს გადავდგავთ და შესაბამისად ვიცხოვრებთ და გავაკეთებთ და ეს ყველაფერი გამოვლინდება აუცილებლად იმაში რომ ლოცვის სიტყვებს მივეფერებით თითო როგორც კლავიშს და არცერც ისე არ გაუშვებ და თითს არ დავაკარებ მაშინ მოვა ის სიხარული რომელიც სიყვარულთან თანაზიარია თავგან წირვასთან თანაზიარია. ეს ისეთი სიხარულია, რომელიც სუყენ ამცხვარს კი არ გავს, არამედ უკვდავების წყალს აგავს. წყურვალი ადამიანისათვის. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღმრთისა და მამის და ზეარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.